Me pensioneri kali var. Arts puli, arts araperi, arts mkhiaruli aris chem gulshi. Afetsats ko ara sakhato drami shedrenas. Ara ara maksalas chashvali got, arichi. Tu virme damekhmareva ki. Jerjerobit ar vemzadebit. Nakartikha, tsetsat qolapi shedrenas as tu. Albat vera. Aha imis mikhedvi chilo, milionebi rogis da veraperi giqidia egre vkhdebit, rogor. Nemgoni ro sul ar vemzadeb. Pensionerim ara unda movakher. Samlevi ha. Sxarap. Rasizav, imashi rogor viknebit, aba am simdzireshi ro artqeshi viknebit, mara chven ra vknat es mtavrobis vralia. Ra vitsi shulo, ra unda movemzado aptiakshi midiva da samlevi unda viqido. Akhetep tu ara sakhatsko, qelapri shedzenats. Verapes. Vera. ფერაფერს განაცოლე, ყველაფერი გამძურებულია და უნდა ვიყიდო. ველი მინდა შულიშულები დავასაჩუქრო, მაგრამ ზითი არ მყოფნის ფული. შევიძენთ ბარკალი, ქათამი, რაც იეფია და მაგას. ტოლმაც ნუ იქნება, საცივი ხო იქნება. გაჭიროებით. რა რაღაცა შევიძინ ოჯახში იმდენი, რომ აი ძალიან ელემენტარულად აღნიშნო. ფერაფერსაც ვერ ვახერხებთ. იმდენად რომ თავი გაგვაქვს რა. რავიც როგორ მევემზადე, თუ მე ახლა მეკე მევემზადე. ვაი, ძალიან საშილად გონი ვერ წემზადები. სახელმწიფო სუფისთვის თუ ახერხებს პროდუქტების შეძენას. ფული არ არის. შულიშულებისთვის ცოტა პატარა-პატარა რაღაცა კი. თუ არა და ამ წელში არაფერი. ძალიან ძნელია. ძალიან ძნელია. ხალხს ახლა სამუშაო არ აქვს, ფული არ აქვს, რა უნდა ქნან არ ვიცი. ძალიან ძნელია. ეხლა პანდემია არის, რაღაცა არის, უნდა დაეხმარონ ხალხს, დააკლონ ფასები. რატო ადის ფასები, აი არ ვიცი. ადის, ხა, სადამდე ხალხი ცოდო. ახლა პენსია რა მაგ ჯერ და რამე და რაც საშუალება გვექნება, ყველაფერი გაძვირებულია, ვერაფერს ვერ ყიდულობთ აბსოლუტურად. ისეთი ფასები აქვს ყველაფერს და რა ნახოთ რა იქნება. პენსიით იოლად წავა. როგორ უნდა ვემზადებოდეთ? გვექნება ვიყიდი რამეს თუ არა და როგორც გაზრდილი ფასები ისე ვემზადებით რა ვქნათ. ჯერჯერობით არ ვემზადები. ბიუჯეტი ჩვენზეა დამოკიდებული. ცოტა შეიძლება მოვაკლო, რაღაცას ყიდულობ, რაღაცას ვერა. აი ახლა ყოველ შემთხვევაში მთლად უკმაყოფილო არ ვარ, ხელფასი მაქვს და იმიტო. რამეჭი ჯერაფერ მიყიდია ხოჯა. როგორ სხვა ისე მათ გაჭირებით. ისე რაც აუცილებელია იმას როგორმე. თან მე სოფლიდან ვარ და სოფელში გვაქვს ჩვენი უფრო საშუალება რომ რაღაც ჩვენი პროდუქტები შევამატოთ. რა იქნება წელს რასაც ვერ შეიძლება სახელმწიფო სოფლიში. კოჭი. როგორც წარმოუდგენია ვინმე ისე უჭერს ხალხს. ისე უჭერთ რომ მაგას ვერც ფიქრობ ზოგი, აი გუშინ ვიტირე ხალი მეუბნეო და რეიტუზი რამდენი ხანი არ ჩამიცვიაო. და როგორ მოემზადება? მაინც იმედიანი და კეთილი სურვილებით.